ჩვენია ბურთი. ქართველები ასწიან აუტიდან ბურთს. არ ვერ გავიგე ვინასაც ის აკლიმეშულიც აწუდებდა და მეტოქე გუნდს ფეხბურთელიც როგორც ჩანს საჯმა უფლება მისცა მეტოქეს რომ ჩააწოდოს კიდევ ერთი აუტი 4 წუთიდან 2 ალბათ გავიდა ასი ერთი შეხებით განუგრავა შეეძლო წინ გაეკეთებინა ბარაბაძე კლიმიაშვილი ძალიან კარგი პასი ივანიშვილი 1-1-ზე მეტოქი საჯარიმოში შემდეგ პასი ანანიძე ვერ დაარტყა დარტყმა 2-2 ანანიძე გატანილი გოლის ავტორი დაიმსახურა აფეხბურთელმა ეს გოლი საოცარი შეხვედრა ჩაატარეს დღეს ქართულმა ახალგაზრდებმა და 2-0 მატჩის ბოლო წუთზე სრული რევანში ესტონეთში წაგებისათვის გილოცავთ ყველას უკვე ამ მართლა ძალიან კარგ გამარჯვებას და უნდა დაბრუნდეს ხალხი სტადიონზე იმიტომ რომ ხედავთ ქართველი ახალგაზრდები იბრძვიან ბოლომდე ისინი თამაშობენ და ყველაფერს აკეთებენ იმისათვის რომ სტადიონზე დააბრუნონ გულშემატკივარი მართლაც კარგი შეხვედრა ჩაატარეს ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე უამრავი საგოლე მომენტი შექმნეს და ორი გამოიყენეს 2-0 საქართველოს ახალგაზრდებმა ნაკრებმა მოიგო შეხვედრა უკვე თამამად შეიძლება ითქვას და აქედან ალბათ ყველანი უკვე ეროვნულ სტადიონზე სადაც უკვე ეროვნული ნაკრებები ჩაატარებენ შეხვედრას და თემურ ქეცბაიას დებიუტს ნახავთ დღეს ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელის პოზიციაზე მატჩის ბოლო წუთზე კი ნიკა ძალამიძე გამოდის თუ მოასწრებს რა თქმა უნდა გამოსვლას ოთარ გაბელია ძალამიძესთან ერთად ხედავთ გილოცავთ მართლაც ამ ძალიან კარგ გამარჯვებას ყველა ქართველი ფეხბურთის გულშემატკივარს სათითაოდ ყველა მარაჩვეულებრივი მატჩი ჩაატარა ქართველმა ახალგაზრდებმა თუმცა უნდა ითქვას იმ რამდენიმე შემტევი ფეხბურთელის განსაკუთრებული თამაში მართლაც განსაკუთრებული ბარაბაძესulis ოთარ გაბელია აპლოდისმენტები ეკუთვნის სამ ფეხბურთელს ყველა სტადიონი უნდა წამოდგეს ალბათ ინვალე გოლი გაიტანა მას შეხვედრის პირველ ტაიმში. რაჯიმ აღარ ამთავრებს, თუმცა ამას აღარ